Salam შვიდობის, მოგესალმებით თქვენ უყურებთ და უსმენთ Media Kaushi-ს Objectives-ს ეს გახლავთ talk show დღის ბოლოს, რომელსაც მე მერაბ ჭიქაშვილი უძღვები და 50 წუთის განმავლობაში ვიქნები თქვენთან ერთად. Მოგესალმები ასევე ჩვენს სმენას, რომელიც გვისმენს FM-ის 105-სა და ერთზე და ყველას ვისაც საშუალება აქვს მსოფლიოს ნებისმიერი კუთხიდან თვალყური გვადევნოს. Გეტყვით რომ ჩვენ დღევანდელი გადაცემა, დღეს ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ Da, ce mi-a născut, a fost batonic Guram Nicolae, general intendant, ce nu vreau, Huchaba, ce nu-i gadacema, Huchaba, ce-i gadacema, Kadmoicevs, or octombrie, Kadmoicevs, sam șabat, ce nu-i ustrulia, ce nu-i gadacema, izformati, vedea batonic Gurami, cu ce sam șabat ce cu tebit, im gadacema, izvore, tu amestec, Huchaba, ce mi-i cod. Holo, ramohteba, Huchaba, ce-i gadacema, zeme mi-i da ehlave, tavanosorom, obiectivi gadzlavi, ce-i șualebas, ați echovel Huchaba, არჩევნებამდე 2 ოქტომბრამდე თქვენ შეხვდეთ პატრიოტ ალიანსის მერობის კანდიდატს 2 საათის განმავლობაში ჩვენ გვექნება პირდაპირ ეთერი ბატონო გიორგი ლომიასთან და ასევე იქნება ტელემარათონის სახე ინტერაქტივი უცხვეთი 2 საათიანი სადაც მოგეცემათ საშუალება ნებისმიერ ჩვენს მსმენელს მაყურებელს და მით უმეტეს Patriotebis იქნება თუ ზოგადად ჩვენი ქვეყნის ამომრჩევლს კითხები დაუსვას პირდაპირ ეთერში ამ შემთხვევაში გიორგი ლომიას და მიიღოს შესაბამისი პასუხები. Აქვე გეტყვით რომ ყოველ ხუთშაბათს 7-ის ნახევრიდან 9-ის ნახევრამდე იქნება ეს გადაცემა და 2 საათის განმავლობაში თქვენ გეკნებათ საშუალება რომ სწორედ ას პირდაპირ ეთერში კანდიდატს მერობის კანდიდატს ამ შემთხვევაში ბატონ გიორგი ლომიას დაუსვათ შესაბამისი კითხები და მიიღოთ შესაბამისი pasuchebi. Kidev ertkhel minda vtkva rom obyektivi da madlireba minda gamokhat obyektivis khemzvanelobasta rom moqts ami sashvaleba da qvelaze mtavari ak da qvelaze chvetis mishelovani ak aris soret da soret maurebeli da chveni smeneli. Amitom qvel khutshabats atsi 2 oktobramde archevnebis dghemde tkven gekhnebat sashvaleba pirdapir etershi 2 saatis gamalobashi miigot monatseleoba egretsodobul telemaratonshi sadats interaktivis sashvalebas gazlev da 2 saatis gamalobashi pirdapir etershi tkventvis upasukhebs Georgi Lomia Patriot Alliance-is kandidati. Kholo rats sheekheba chvens aseve shemdgom shetavazebas chven nebismier shemtkhovashi aseve tavazob da chveni obyektivis kare ghia da mitumetes ეთერ საეთერო ბადე ყოველთვის ღია სხვა ოპოზიციურ კანდიდატებთანაც დაკავშირებით და მიიღეთ კი ბატონო დებატებში მონაწილეობა ჩვენ ამის პირიქით მოხარულები ვიქნები. აი ეს არის ჩვენი მიზეზი თუ რატომ გავდივართ დღეს სამშაბათს ბატონ გურამ ნიკოლაიშვილთან გენერალ ლეიტენანტთან ერთად ხუთშაბათის გადაცემას ხოლო ხუთშაბათისთან დაკავშირებით ჩვენ უკვე გითხარით. მაშას დავიწყოთ ბატონო გურამ მაპატია ცოტა შესავალი მოგვიწევს. მე ასე ვფიქრობ აი თქვენ რას დაანონსეთ ახლა ბატონო მე რა აუცილებელი არის თემა საზოგადოებამ კარგად რო გაიგოს და კარგი იქნება თუ ტელევიზიაში ну თუნდაც 1 საათში 2 საათში ეს დაანონსებული იქნება რომ საზოგადოება მიცოდეს ჩაუშდეს ამ დროს ტელევიზორს ამ დროს და ის კითხვებს უამზადოს იმიტომ ჩვენთან დიდი ჯგუფი იქნება აქ ის ჯგუფი ჩაიზერს ამ კითხვებს ის კითხვები რომელსაც ვერ მოასწრებენ ეთერის გაჟღერებას აუცილებელი რომელთა იქნება დამუშავებული და ამ შემდეგ უკვე ხუთშაბათისთვის ბატონი გია ამას ყველაფერს გასცემთ პასუხს. მე ისიც მინდა ვთქვა რომ მარტო თბილისის საკრებულოს არჩევნებში მონაწილეობა სამი სამხედრო პირი იღებს მონაწილეობას ეს ნაძალადევის რაიონი, სამგორის რაიონი არის და საბურთალოს რაიონი. და მე ვფიქრობ რომ ეს ადამიანები ადრესღებულობდნენ მონაწილეობას არა მარტო ისე უბრალო მონაწილეობას თქვა საპარლამენტო არჩევნებში, საპრეზიდენტო არჩევნებში ღებულობდნენ მონაწილეობას და ძალიან დიდი გამოცდილება აქვს და მინდა რომ საზოგადოებამ ყურადღება მიაქციოს საერთოდ ის კონტინგენტი რომელიც არის არჩევნებში თქვა პატრიოტთა ალიანსის მიერ დაანონსებული და ისინი მონაწილეობას იღებენ ამ არჩევნებში Vin arian ისინი. Ძალიან ცნობადი სახეები არის. Biografia, ვიცოდეთ ვის ვირჩეთ. Რა თქმა უნდა, უდიდესი დამსახურების ერის და ქვეყნის წინაშე ბრძოლებში მონაწილე პირები არიან. ის ადამიანები, რომლებსაც არაერთი დიდი საქმე აქვს გაკეთებული და ოქროსასოთი არიან ჩაწერილი საქართველოს სამხედრო ისტორიაში. Რა გააკეთეს და როგორ გააკეთეს და ამიტომ არა მარტო აჭარაში ან დასავლეთ საქართველოში, აღმოსავლეთ საქართველოში ყველგან აი ეს ადამიანები ჩვენთან ისეთი გუნდია ჩამოყალიბებული. ახალგაზრდებიც არის, მაგალითად რუსთავის საკრებულოში. Ახალგაზრდები არიან და ეს ახალგაზრდები, რომელიც და ჩვენი მაგალითად ილია ჩაჩიბაია
ზუგდიდში. კი ბატონო, ჩვენ ადამიანს რომელსაც იცნობს საზოგადოება, იცნობს თუ გადაცემები მიყავს, აი მისი მიერ შექმნილი აი ეს პროგრამები რომელსაც. კი, ხოშული, ფიქრობთ რომ ილიას ჩავრთოთ ამ გადაცემაში ბუნებრივი ხა ილიას. აუცილებლად ზუგდიდში ხო ხრა და აუცილებლად მიიღებს ილიას მონაწილეობას და საერთოდ ყოველდღე აქვე მოდი თქვათ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი ასევე მიიღონ დებატების ფორმატი საერთოდ. Ai cultura zogada, debate bis cultura. Ai rari am obiceiului tu să tavare. Erti, gaițnus, vinaris, vinirces, visaux pretenzia da, visaux ambiție bi. Rom, gahtes, misi concretul la ta, adgilo brutu tu portul bași, misi ochis tu, ubnis majoritari, misi calapis mere da se șemde, dar ce tu nu șalu vani rom, sore da sim candidate, dar omule bis modia, patriotalia sihnimba, a se movine cu candidate bis da oficial urat. Miigon monatseleoba ghia ce tot eseteri. Imitor rom debatebis cultura sul sva are. Samtsukhalo chvetan zogadat ori adamiani saubari, ukve didi khania batono guram. Ori adamiani saubari, kho? Romelits sazogadoebistvis mesame mtavari vins ismes da usmes da ukhureps, mistvis ikneba saintereso. Es ar minsholovan, anu ra ari saerto zogadat, anu azrovnebas da saerto moazrovne khalqi, no Su mokovs am Atenis magaleti, magram. Nu gadaçqvite zas periodchi Atenshi didma moazrovne mamedma, gatrebulma khakono politika aris da politika chkhelsuplobashi una iqos martavdes aristokratia. Aristokratia ara didgvarovnebi, aramet aristokratia am ganatlebi. Moazrovne moazrovnebi. Es bers nishnavs da soret ik daibada pirveli, sadas daitsera Platonis sakhmtsipo, igive Sokrates da zalian bevri ram, da soret akari. Ეს იყო სწორედ დისკუსია, ეს იყო დებატები, ეს არის აი ბევრი რამე, ანუ იგივე თუნდაც პლატონის ნადიმი და ასე შემდეგ და ჩვენ ხო და ჩვენ ხო გქონდა ეს კულტურა, ჩვენ ხო არ ვლაპარაკობთ ხა მაინც და მაინც იმ დროზე რაღაცა, ჩვენ ხო ჩვენ გქონდა ეს კულტურა, ჩვენ რამდენჯერ გვისაუბრე, რამდენი გმირი გავიხსენეთ, რამდენი სამხედრო მოღვაწე გავის, რამდენი ჩვენი განათლება წერა კითხვისაზო ბევრი გავიხსენეთ, კაცო იგივე ამილახვარზე სულ საუბრობთ, მარტო გმირობა და სიმამაცე კი არ იყო ამათი დამსახურება, ანუ განათლება, გონიერება და დებატები. სკოლა არ ცნობს იმას. სკოლა აი პირველი და მე-12 კლასამდე ბავშვები არ ცნობენ თუ თვითონ არ მიიღო სადღაც არ წაიკითხა ინფორმაცია. ფათაშორის ჩვენ საერთოდ ნასწავლს, მე ხშირად ვახსენებ ჩემს უფროს მეგობარს და თქვენს მეგობარს ბატონ კოტამიკაძეს. ყოველთვის ჰქონდა ეს ის რომ აი ბიოგრაფია ძალიან ბევრს ნიშნავს. აი ვის ვირჩენთ. ძალიან ბევრს ნიშნავს ასაკი, გამოცდილება. Aravina ar trebui să mergem mai mult mortos cu ăla halgazdas. Razia la parc, magram, pida pe unde politicuri, scola, ras, Aristotele, agar are, iar un pida pe catru, ai gazardes. Ca să Aristotele, Macedonul gazarda, da, și un mașin, uite, trai, hohomati, areale, ca să mama sim, hedam tower, cu apel, magram, zalian Brusișas, Brusișas, biografia, visvazlet hmas, Billboard Zero, idi harda, șanhar, armișas. Ai სამხედრო კუთხე თუნდაც. გურამ ნიკოლაიშვილი მარტო ის ხორე კაცო ავაბობთ წოდება. ძალიან ბერშიშოს ვინახა, რატო გიჭერ მე შენ მხარს? ეს არის კომუნიკაცია ცოცხალი და კიდე ყველაზე მთავარი პასუხის მგებლობა იმას რასაც ამბობ. Და კიდე ყველაზე მთავარი ბატონო გურამ. ჩვენ გვერევა საპარლამენტო არჩევნები და თვითმმართველობის არჩევნები. პირდაპირ და სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. თვითმმართველობის არჩევნები ნიშნავს კონკრეტულად იმ რაიონში, იმ უბანში დაკავდე ჩაიცვა ეგრეთ წოდებული ქალამანი და დაკავდეს ზუსტად კონკრეტულად იმ პრობლემებით, რასაც ქვია მიწა, წყალი, გაყვანილობა, პირველადი მოხმარების თემები საცოცხლო მნიშვნელობის. Და მე ვხედავ ბატონო გურამ ეხა ხალხი მიდის არ ამომრჩევლებს ხვდება და ელაპარაკება სოფხედველობაზე, ელაპარაკება საგარეო პოლიტიკაზე. ეს ყველაფერი არის პარტიის იმ კონკრეტულ სიტუაციაში შენ ხდები, ან მერი, ან რაიონის მაჟორიტარი და ასე შემდეგ. ესე შეცდომაა ბატონო გურამ. რა თქმა უნდა, ბატონო მერაბ, აი თქვენთან გადაცემაში იყო ბატონი გია ლომია. დიახ. და არც ერთი სიტყვა არ უთქვია აი ესეთ იმაზე, რაც მსოფლიო საკითხებს და საქართველოს როლი და საქართველოს ადგილი. Უფრო მეტად ესეთი საერთო ყველაფერი მიმოხილო, მაგრამ უფრო მეტად იმ პროგრამაზე ილაპარაკა, რას თავაზობს პატრიოტთა ალიანსში. საზოგადოება უნდა იცნობდეს ამ პროგრამას. ჩვენ რას თავაზობთ? ჩვენი ამომრჩეველი უნდა იყოს დარწმუნებული იმაში, რომ ჩვენ რასაც შევთავაზებთ, ეს ყველაფერი მიიღებს საკანონმდებლო, თუნდაც თვითმმართველობის იმაში, აი თბილისში ან ქალაქებში,
სადაც არის რაიონებში, მიიღებს სახეს, კანონის სახეს და ეს შეუწყობს ხელს ზუსტად იმ რეგიონის განვითარებას. Ეს სოციალური პრობლემები იქნება, ეს იქნება ტრანსპორტის, ეს იქნება განათლების პრობლემა, ყველა პრობლემაში შეუწყობს ხელს. Მაგრამ სხვა არსეთი პარტია გამოთვის რაღაცა ვიღაცა ვიღაცის საწინააღმდეგოდ ლაპარაკობს. Ეს ეს ლაპარაკობა სამუშაო ადგილის შექმნა, როგორი ადგილი არის სამხედროებისათვის და პენსიონერებისათვის. Მე რაზეც ჩვენზე ლაპარაკობ. Აი საბინაო უზრუნველყოფის 2%, 2%-ში ისინიც იქნება დაკმაყოფილებელი, რომელიც 1129 ოფიცერი ჩამოიყვანეს რუსეთში და ნიკ ბინები ყველაფერი დაატოვებინეს და აქ ჯარიდან გაუშვეს ბინებიც არ მისცენ. Ar vise de sine trei sate scorul pe polgonici Loria Romelz ara erti tau bartileristi axarda axarda cu un sacat de miasci trei sate misi oja care izgarda isoala da misi oja care da șuli șule pe tânăta da care a avut binașii scorul da amma s-ar sara tu nu coi jarsi era cartu da tăti to oza ati milioane lari davale ba ax epsia tasi cu mașini nici jari da Romelz gaușe ubralu tilas movi da ora sot muza tutmeti uprosi opcer უფროსი, ესე იგი ვირ არის, ესე იგი მაიორიდან პოლკოვნიკის ჩათვლით. Და უთხრეს, რას დაეხარო, თქვენ უკვე ერთი კვირაა გათავისუფლებული ხარ ჯარიდან. Და ხალხი კიდევ სამსახურში დადიო. Ეს როდის ხდება ბატონო გურამ? Ეს ყველაფერი 10 წელში იყო. Და მის შემდეგ ეს ყველაფერი გაკეთდა იზორიას დროს ავიაცია რო თქვენ გახსოვთ ეს ავიაციის ისინი 2500 ადამიანი რო გაუშვეს ჯარიდან. Მანამდე იყო კიდევ რომელ საზღვაო ძალების ისინი გაუშვეს. Ეს ადამიანი რომელსაც უფლება ჩემ პროფესიას უფლება არ აქვს რო იყოს. Ვიღაცა მოვიდა და მისი გადაწყვეტილება შეამცირა. Და მე артиლერისტი ახლა მე 4 წელიწადი ყაზარმაში ვცხოვრობდი. 4 წელიწადი კიდევ აკადემიაში ვსწავლობდი, იქიდან კიდევ გენერალურ შტაბის აკადემიის ვაგზე ვსწავლობდი. ესე იგი ეს რასმე დაკავებული იყო და ჩემი შრომა. Ხო, ეს ყველაფერი არაფერს არ ნიშნავს. მოვა ვიღაცა ერთი ადამიანი და ეს გაუშვა სამოქალაქო პირი და გადაწყვეტა. Აი ამაზე ლაპარაკობდა გიალომია. Პირველი ვინც პარლამენტში გამოვიდა და ილაპარაკა საპენსიო კანონზე უპროსტორად ფადარიში გასული სამხედრო მოსამსახურეებისა და მათი ოჯახების საპენსიო უზრუნველყოფის შესახებ. ომის მონაწილეების საპენსიო უზრუნველყოფის შესახებ. კანონზე იყო გიალომია იქ. Გამოვიდა და აღანეს ეს ყველაფერი საღებ ვითომ რაღაცა დაიწყებს ვითომ თავდაცვის სამინისტროში ეს თავდაცვის სამინისტროს საქმე არ არის თავდაცვის სამინისტროს საქმე არის ის წელთა აღრიცხვა რომდენი იმსახურა როგორი იმსახურა დაჭრილი არ არის დაჭრილი საბუთები მოაგროვოს ეს ყველაფერი და შემდეგ უკვე ჯანდაცვის სამინისტროს იქ თავისი დეპარტამენტი სოციალური უზრუნველყოფის რაღაცა ესეთი მიმართულება ის შემდეგ აძლევს მას ამ პენსიას მას უხდია არავითარი კავშირი ჯანდაცვის სამინისტროს ამ სამხედრო პენსიონერებთან გარდა იმ ვეტერანთა დეპარტამენტ ამენტის რომელიც უფლებოა საერთოდ ფეგურტის ფედერაციას 280 მილიონი ლარი აქვს ბიუჯეტი და ამათ 6 მილიონი ლარი 73000 ქართ რომელიც ესე იგი სოფლიდან სადაც წებში ვინ ცხოვრობს ვერ ჩამოდის ფული არ აქვს და ის 6000 დარჩა უკვე 2500 გარდაიცვალა იმ 6000 რომელსაც 30 მილიონი დავალიანება ქონდა სახელმწიფო. აღარ არის, აი დროც გავიდა უკვე ისინი მოხუჩენ დაჭრილები აბრაზის ამსა. გუნებრივად გარდაიცვალა და დღესაც არ მიუციათ ეს ყველაფერი კომპენსაცია მათთვის არ მიუციათ. აი მაგალითად ახლა დღეს გარდაიცვალა აი მე ასეთი ინფორმაცია მოგვაწოდა აი აფხაზეთის მეომართა კავშირის თავმჯდომარე არის გურამ დოდუან პოლკოვნიკი და მოგვაწოდა ასეთი ინფორმაცია რომ გარდაიცვალა აფხაზეთის ომის მონაწილე 23 მოწმროლელი ბრიგადის მერვე ბატალიონის მეთაური რეზო ასმავა გარდაიცვალა პოლკოვნიკი გარდაიცვალა და არავინ არაფერი აი ასეთი ისინი როგორც იყო უბინაოდ ესეთი დარჩენილი აიღაც ტოლულების იმას რაღაც პროცენტებს როაძლევენ რაღაცებს ვიღაცა უშენებს და აი ამით დარჩენილი ადამიანი პოლკოვნიკი რა ესა ამის იმედად ეხლა ხო მესმის როგორც აი რო ჩაიცვას ფორმა სისხლი არა რა ოთახიდან გამოა რა ბინიდან გამოა პოლკოვნიკი ნახეთ აბა პოლკოვნიკი რამდენი აქვს 8000 დოლარი აქვს პენსია სია მარტო ამერიკის შეერთებულ შტატებში და თუ დაჭრილია და ომში მონაწილეა 12000-მდე არის. ბატონო გურამ, თქვენთან პირდაპირ ეთერში გიორგი ფოფხაძე ყავდა საფრანგეთიდან ჩართული. და რა თქვა, გახსოვთ? გიორგი ხავს ფრანგი მეუღლე, დღემდეო მერაბო, ჩემი მეუღლისო, ბაბუისო, რომელიც სამხედრო იყო და მონაწილე იყო იქ თავის დროზე, რამოდენიმე ომში და ბრძოლის მონაწილე იყო. დღემდე ვცხოვრობთო და გვაქვსო ჩვენო მისი საკმაოდ სერიოზული პენსიაო. Ну ახლა ეს მაგალითი ხო გახსოვთ ჩვენი პიტერტერში ხო სწორედ გიორგის თან ლაპარაკობთ მაშინ სწორედ აი ამ სამხედრო მიმხრობელ საკი ზოგორ ზოგადად ომის ვეტერანებზე და ჩვენ მაგალითი გავიხსენებ ბატონო გურამ. ეს რომაელებთან რომის ლეგიონში რომაელის ანუ რომის ლეგიონში ვინც ირიცხებოდა მეომარი ვინც იყო მისი მთავარი უპირატესობა და სტიმული რა იყო?
Istru, mokalake suflebas mitsemden, rom khteboda mokalake, mitsas chukridren, mitsas da upaso dazgova da mteli qolaperi mis ojas. Es iqo mtavari romaelisis, romelis gadioda umzimes, nu jera tsurtna da rakonda da rogori umebi kondat, kho? Ra kho, ekha shevadarot, armoidginet kverasats ambobt, mitovebulebi eseni, omis veternebi. Ახალგაზრდა თუ ხანდაზე მუშაობა არ აქვს, უბინაო დარჩენები და ის რასაც პატრიოტ ალიანსს ჰქონდა რომ 2% 2% ბიუჯეტის რომ გამოაკლო მოხმარდება დაახლოებით უარცხები თვეში არმენიას ციფრის შემეშოთ მაგრამ წელიწადში 30000 თუ რაღაცა 4 წელიწადში 30000 10000 იყო ხო 10000 ბიუბინაოს პრობლემა გადაწყდება რა თქმა უნდა რა გახდა რა გახდა აი ხო მარტივად ლაპარაკობ მოდი აღარ დავარებოთ ვინ ისისტია Ce ხო შენი ქვეყნის მეომარს გინდა პატივიცე ღირსების შელახვა მეტი რა არისო შენ დეპუტატი გამოდიხარ 5000 ლარი გაქხელფასი ყველა მანქანი გდადის ყველა დეპუტატს მანქანა ყავს არ ვიცი სახელმწიფო ნაკ ციფრებსაც ვიტყვით ციფრებსაც ვიტყვით მე გეტყვით თქვენ მეცაც გეტყვით პატრიოტ ალიანსი ახლა რატომ აი ჩვენ როდესაც წერილი მივწერეთ თქვათ რუსეთის დუმას მივწერეთ მთავრობას მივწერეთ პრეზიდენტის ადმინისტრაციას იმას რომ დიალოგი გამართოთ Ai ik tavari birtvi vin iqo samkhedroebi kho samkhedroe marto polkovnikebis da generalebis sia aris marto mati sia aris ukve 100ze meti adamiani romelmas miceres ro chven dialogi gvinda batoni david arkhan mouravis ambobs ro qela rayonshi unda iqos im sagrebuloshi sadats aris parlamentshits unda iqas aranagleb 10 12 katsisa samkhedro piri ara aknishnoloba romeli partiebis iga art sagrebuloshi ara aknishnoloba is samkhedroebi romlebi zustat am sakits mikhedaven im qela rayonshi aris vigeratsa dachagruli samkhedro veterani Omidan da chagruli anda sheizleba iqos Kheibarias adamiani romelsats isini mikheba isi svanairat shekhedaven am sakhe da patriot aliansi rosats ambobs ro kanonia shesasvreli da am kanonshi unda iqos zustad da sagat gazerili ra unda gaaketos sakhmtsipom da rogor unda sheuknas pirobebi ro momovalma taobam nakhos rogor eproba sakhmtsipo veteranebs Veterani იქნება შრომის, მეცნიერი, პედაგოგი, სამხედრო, ომის ვეტერანი, რომელიც არის დაჭრილი არის და ის თუ არის მაგალითად ისეთი არა განათლება ჯარისკაცად იყო, ჩამოვიდა, მაგრამ იმას რა დაფასება აქვს სკოლაში დაუძახებენ. Მე მაგალითად გენერალიტენატი არცეჯელ არსად არ დაუძახებარ, მე ერთი ჩემი მეგობარი ზურა ხონელიძე არის რექტორი აფხაზეთის უნივერსიტეტის, აი ის მიზახის იქ ზოგჯერ სტუდენტებთან და იმასთან გამოდო. Რომელიც კოლეგას დაუძახეს თქვენ თუ რა ბობ გენერალი ყანყარ ყანყარაშვილი ეს არ ვიცი ამ ადამიანს შეიძლება სადმე არ გიწოდენ თქვენ დავით თევზაძე იგივე თუნდაც რომ კი მინიმუმ რჩევად არიგებათ ხოლმე ვიღაცას ლექცია წააკითხონ მოასმენინო გივი უკურუძე გივი უკურუძე მანამდე იყო მის გარდაიცვალა უკვე წავიდნენ ესე ადამიანები სრული განათლებით გიავაშაკიძე რომელსაც არ ამბობ უბრალოდ ისეთი თამდაბალია გიავაშაკიძე გენერალ მაიორია რომელიც დისერტაცია გაკეთებული აქვს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის თავდაცვაზე ყველა პუნქტი გათ მე მაქვს ეს დისერტაცია წაკითხული და ვიცი მე მესმის ეს საკითხი ეს სრიცხვილი კი არა ახლა ქირურგთან რომ დაწვეს ვიღაცა საოპერაციო და შენ შეეკითხო შენ გესმის ეს საკითხი რა ვიციო რა და ის მისი პროფესია და უნდა თქვას რომ ესმის თუ არ ესმის მე ჩემი პროფესია მაქვს ვამბობ მესმის ჩემი პროფესია და მე ვიცი რომ ეს პროფესია ასე უნდა იყოს და არ უნდა მოდიოდეს ვიღაცა გადამთიელი და ამბობდეს მასე კი არა ეს იგი ავტორიტეტი თავადა აქვს დაცემული ისე, აი მაგალითად ჩვენი ახლა მალხასოფურია კენჩიყრის აი საბურთალოს რაიონში. ამაზე უკეთესად ვინ დათვლის საბურთალოს რაიონში, ან გელახუციშვილზე პოლკოვნიკის სასაზღვრო ჯარების სარდლის მოადგილე, რომელიც ოქროსნედაზე აკადემია დაამთავრა. მაგაზე უკეთესად ნაძალადევის რაიონში, ვინ დათვლის რამდენი უბინაო ოფიცერია, რამდენი უბინაო არის იქ ვეტერანი, ომის ვეტერანი, როგორ ცხოვრობენ, რა სისტემა აქვთ იქ ჩამოყალიბებული, რომ არ იყოს ისინი დაკმაყოფილებული იმ მოთხოვნით, რომელიც სახელმწიფო ვალდებულია მას მიცეს. Ამაზე უკეთესად არავინ არ გააკეთებს ამას. Და ამიტომ არის საჭირო რომ საზოგადოებამ და ჩვენ ვთხოვთ თქვენ მოусმინეთ, აი ყოველ ხუთ შაბათობით, რაი ბატონ ნერავჭიქაშვილის გადაცემა იქნება და ამ გადაცემაში იქნება აუცილებლად დიალოგია, რომელიც აუცილებლად აი ამ დეპუტატებს არ ამარტო აქვს აჭარა, სამეგრელო
tundat, agmosale sa cartulo, samhret sa cartulo, ola ikneva, ola sus ikneva, sakit hidas mulda, tu im regiune vidan ikneva, halke chair tu eba, amgadat se mepsi. Da, tavis concret usagis da svame. Marto televizorši, chaiser in gundi ikneva, chaiser in romel chaiser, ola kitwe. Tam kat kitwe, ze pasus, auci levlat, gatsen, patriot alian, se da iščueni deputate, rumleb candidate, batarian, targenili am sakrebuloši. Bine, bătăl bună. Eti cât oameni da gisod. Armi daro, tu nu ți-am zgâbărazdet. Ești cât xua, cu ce reții, ce ni uite toba da, su sirat la para copda, ori vorta vezi guinda, ma dobo pas, me logoșege drebit. Magram, zustat ise, gutspelat guinda ro, am cuhnis. Tu nu ți-am sam xedro cu tchit, tito ojachis. Erti adam ise câte gos, magram. Ai să nu da gisod cât xua. Icne, cine am coelas bralia, ai corect tamal sadit cât xua. Ai vin ce ce am avut, vin ce luizi. Rom, satana do curat, greba să arăt sebe. Ani cred braga se și mobiere bihar tu pro. Ani cred braga se și ai tunda se ha. Nu, sub razne bi, am caz de magram. Nu, ha, ce ai zile, ba, adger, tutu mege, general internati, eti, mel general, iar arabi s-ar ghidu, dar. Ii cred braga sa, arăt sora tit hot. Ii cred proteste, s-a forma una și mi mesec că sam hedroe bihar da, ras li șa som, argina traga se magram. Nu, agar, martva zahuri, kems caravani, ii cred. Ai am, e greu să te bulu, gamot cum să o am artele, tu ai marca mine, da, ghisoata, e greu, raga sa svert hot, cargat, e greu, și și de raga sa pro principul atro mod hot. Ar zice, mucara sa arguliți cu raga sa, a jang e bazda, am agram. Rogur, este ti autoritate, este ti damosteli halhi, sa zoga doi barob, harz da ghice, pactia. Ramdeni, kide ce n-ar vici, tu mi-ai spus, erau nigmiri, ahal gazabici, tahe ibrebuli, daner mozebuli, sahșizis, colaro da ghice, tuici. Mevici, Marto, ramdeni generali, mi se hada, polkovniki, give, schilidze, schilidze, armida Guarișe Mișalos. Schilidze, ce s-a nișinat, vei ca să mergi, gavica, ne arăte. Arvici, suma, baton David, eu sunt acesta, cote micați, dahmare, bit, sum conta, ești ce, bata suma, ne bat, ramdeni, ești ce, ca să tcoi în hoici. I creba verit, ho, treaba să scarga. Ma patriot. Ma raga se crede, baru, vei ca să-mi casro. Haho, aseti, haho, haho. Am chelat gamostele bău, am chelat cine bău. Martla vinare, vigat, zhinkiani, deputati, anmici comiteti, stau și domare rom, vermo și mine, sunt obicei ori procenti, redacta, biugeti, sunt am chelat spate vieții. Ai chetuit, batono, vera, tu când zalien care da sfinte, care ghis chitoare, sa auțiilor sunt de gauți, am chitoare, spasul pe. Îmi dorm, sam chedrul, iar e acolo canon morcile. Urzanes, ai jocit rodaun și un ai galam, ai metaurie, și unde dai morcilos mas? E sisulele iarăși, e sares canoni. Am canon, sunt de emorcile, bă, ce are scați? Metauri are, metauri, îmi trom, metauri, îi găbți, gădați potele, bă, dar tu mi-i go, metauri, gădați potele, bă, rom, șen. Ai acunda dai go, cu el să-i șen, nici unda dai go. Ai măcar tot, rog, captualul, te să, măcar tot batalioni, anda, polki, brigada. Tau dat suași ares, da, veruzile, ce mute, vă, smoți neamdegeți. Raunda gaga, tot, și mandatul, sunt dat țin la poziție, bi piridavui poziție, ერთი ბატალიონი ერთი ასეული ერთვა იმაზე და დანარჩენი გამოიყვანოს, მაგრამ იცის რო ეს ერთი რომელიც იმას შეაჩერებს მტერს რაღაც დროის განმავლობაში ისინი ყველა დაიღუპებიან. მაგრამ სამაგიეროდ ეს ბატალიონი გადარჩება სხვა და ამ დროის მონაწილე. და ამ დროს ისინი უყურებს თვალებში და უნდა გაწუროს. ეს არის მეტაურის ის სხვაობა ლიდერსა და მეტაურ შორის. ეს არის ხო ის გადაწყვეტილებას ღებულობს. აი ეს გადაწყვეტილება სიკტილზე რომელიც მაგრამ ეს გადაარჩინა. ეს მისი ფუნქცია. ეს ყველა მსოფლიოს ყველა ჯარში არის ასეთი. შენ თუ ასეთი ადამიანები არ გაზარდე, ამ კანონს არ დაემორჩილა ისინი, ჯარი ვერ შეიქმნება. ის რომელიც დღეს გახადეს ჯარი პოლიტიზირებული, ერთი გენერალი იქეთ პარტიისა, მეორე გენერალი აქეთ პარტიისა, მერე შეიკრიბება ის ამ პარტიის იყავი ყველას გაყრი ჯარიდან. აი ყველა ვინც მოვიდა, სააკაშვილი მოვიდა, ყველა სააკაშვილი შევარდნაძე დროინდელი გაღარა ჯარიდან ვინც იყო, შევარდნაძე მოვიდა, ყველა გამსახურდია დროინდელი გაღარა ჯარიდან ვინც მოვიდა, შემდეგ მოვიდა ეს მუდმივად და ჯარს არავითარი კავშირი ამ პოლიტიკოსებთან, ამ პოლიტიკასთან, იდიოტიზმთან, რომელსაც აბრალებენ ჯარს არა წევს. ისინი ჯარში მე უნდა ვიყო, მე რას მერჩიან თქვა. მე ვარ არტილერისტი. Ჩემი პროფესია არის არტილერისტი. თქვენი ექიმის არის თუ მსახიობი ხარ. იმის ექიმია რა სერჩი ამ ადამიანს. Ara în politicuri mașini, cu ele generalele, general Rogorier, general Sak Samsahuris, Vadra, Canonitari, Gatari, poate capitanii Ormuslam de Msahuros, majori Ormuzahutam de polkovnici, vicepolkovnici Ormuzahutam de polkovnici Ormuzahutam de general Ledinat Samuzahutam de Ormuzahutam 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 de
ეს ადამიანები ხო იხვეწებიან. Სარდალი არ შეიძლება შენ 45 წლის ბატალიონის მეთაური უნდა იყო და შენ თუ 45 წლის გენერალ-ლეიტენანტი ხარ, უნდა გახდეს სარდალი სადღაც 45-60 წლის. Უნდა მიეჩვიო სამხედრო პოლიტიკური გეოგრაფია უნდა აითვისო. Ის უსაფრთხოების სისტემა უნდა აითვისო. Თენ სოფლიოში რა არის და იმას მოერგო შენ. Ამიტომაც არის ყველა ომებში ჩვენ, რაც უფრო პირველი ომი კიდო ვიბძოლეთ რაღაცა ის იყო, მაგრამ დანარჩენ ომებში ხუთდღიანი, სამდღიანი ომები შეტევები, ამდენი წვეები და ასე შემდეგ. Ეს რა არის, რასაც თქვენ ამბობთ? Არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში დაუპირისპირდეს სამხედროები ადგენ და დაუპირისპირდნენ მაგალითად მთავრობას და ხელისუფლებას. არავითარ შემთხვევაში. მოთხოვნაზე, ჩვენი აი ეს რა ვთქვით, კულტურა. კი ბატონო. პოლიტიკა, სახელმწიფოს მართვის კულტურა არ გააჩნიათ, არ იციან. ხელას ამაში ნახულობენ მტერს, რომ ის ხანაერად ფიქრობს. Убралось фикровс, ესე იგი, უნდა წამართვა ძალაუფლება. ყველა ვინც მოვიდა, ხო, შევარდნაძიდან დაწყებული ისი. მოვიდნენ იმისათვის, რომ შეენარჩუნებათ თავისი ძალაუფლება. Რომ ისინი ყოფილიყვნენ ძალაუფლებაში და ემართათ. Ამ დროს არცერთმა მათგანმა ვერ გამართვა განსაკუთრებით სამხედრო საკითხი. Სააკაშვილმა ქართული ჯარი პირდაპირ ამბობ, ასე სრული პასუხი. სრულიად დაშალა. Მე გეტყვით როგორ? Დაშალა. Დაშალა იმით, რომ ის როდესაც თავდაცვის როგორც გითხრათ, საბჭო რომელიც იყო, ხო, უშიშროების თავდაცვის უშიშროების საბჭო, რომელიც განაგებდა ჯარის აღმშენებლობას და ჯარების მართვას, ის საერთოდ მოისპო. Მოისპო სააკაშვილის დროს დაიწყო ამ ყველაფერი და შემდეგ სულ მოისპო და შემდეგ დღეს ეს საერთოდ სადაც გენერალური შტაბი, რომელიც მსოფლიოს ყველა ჯარში როდესაც სადაც ის არის პირველი ორგანო, რომელიც ბრძოლებს ატარებს, სადაც უმაღლესი მთავარსარდალის პირველი მოადგილე არის გენერალური შტაბის უფროსი, იმიტომ ის აძლევს ბრძანებებს ჯარს და იბრძოლავს, ის გაკეთებს გეგმებს, სხვა ყველა ემსახურება მას და უქმნის ყველა პირობებს. მატერიალ-ტექნიკური არის, შეიარაღებით არის, სახალხო რესურსებით არის, მათი მომზადებით, აი ყველაფერს რესურსზე ჯარს აძლევს და ჯარი იბრძვის. დღეს ჩვენთან საქართველოში გენერალური შტაბი არის ერარქიით მეექვსე. Ჯარი ჩვენი სასწავლებელი, უმაღლეს სასწავლებელი, მსოფლიო ინატრებდა ჩვენ 159 წელიო ვილაპარაკეთ. გადაიტანეს გორში, რისთვის გადაიტანეთ? 4-ჯერ უფრო პატარა იმაში და იქ გადაიყო არც პროფესორმა სასწავლებლები, არც ისინი ავტობუსი დაყავდა, ზოგიერთს უკვე აღარ შეუძლია სიარულა, აქ ფეხი დადიოდა ჩვენთან. ის პროფესორმა სასწავლებელი ბინები საქონდა და ყველაფერი. არა, გადაიტანეს იქ. Გააკეთეს ის ბრიგადებიც იქ, ის სასწავლებელი არის ერთი გრადი რო დააღენდოს მაგალითად ცხინვალთან პირდაპირ ბომბავს და ასწორებს მიწაზე. Შენ ერთი კადრი არ გეყოლება. Სისტემა მომზადების იდიოტური პირდაპირ ვამბობ. Ასე ჯარი არ მზადდება. Ჯარი უნდა ამზადო ისეთი, რომ მას ბრძოლაში გამოადგეს ის ცოდნა, რომელსაც მიცემ. Რომელი ცოდნა არის ჩვენ ეროვნულ აკადემიაში, რომელსაც ამზადებენ? მენეჯერის ამ სპეციალობა. Მენეჯერი გამოდის კიბერუსაფრთხოების ოფიცერი და გამოდის თავდაცვისა და უშიშროების თეორიული ყველაფერი. Მაგრამ სადაც არის ბრძოლა, სადაც უნდა გათხარო ისინი, ეს არაფერი და ფიზიკური მომზადება. Ერთი ტანკი, ერთი BMP, ერთი BTR, არც თვითრინავი, არც არაფერი არა. გააუქმეს სამხედრო ფაკულტეტის საავიაციო უნივერსიტეტში, რომელიც ესე იგი, ნუ სერგო ტეფნაძემ შექმნა პროფესორმა, დოქტორმა და ჩვენი ყველა ავიაციის ოფიცრები იქ არიან. Полковникები ყველა უფრო ნაკლები თანამდებობებს არ გეკონდათ წოდების იქ. რომელმაც ეს ყველაფერი შექმნეს, ეს გააუქმეს. სამხედრო საზღვაო აკადემია, რომელიც ბათუმში შექმნეს, ის გააუქმეს. Არ ჭირდებაო ჩვენო ზღვაო დიდია, იზორია. მოკლედ გამოგვივიდა ცესერონი რა, ესე იგი ტვინი და იმის სამხედრო იმგენი ბრძოლებში ნამყოფი არის, ერთხელაც არ არის, არ გონია იმაში, არ ჩაუცმია ფორმა, რომ გამოსულიყო იმაში და ებრძოლა. Და დღეს აღარ ჩანს. ის აღარც არის ელჩია და გერმანიაში. ავიაცია არ ჭირდებაო იზორიის დროს ის იყოს ყველაფერი გადაწყვეტილება მიიღეს და 2500 კაცი გაუშვეს იმიდან და მთელი აეროდრომ ტექნიკური საშუალები ყველასფერ დაცვარეს. ჩვენ არ აქვს რეზერვი, რომელიც იქ იმუშაო და სასწავლო ცენტრი ერთი, აი პოლკოვნიკი აღლაძე არის იმ სასწავლო ცენტრში, რომელიც რაღაცნაირად უმცროსი აი ოფიცრების ჯგუფების მომზადების, საინჟინრო მომზადების, სატანკო, საარტილერიო, აი რაღაც თავს აბამენ, მაგრამ ეს არ არის განათლება, ეს არის სასწავლო ცენტრი. Убрало სასწავლებელი, რომელიც სწავლებები უნდა ჩაატარო. Და ამდენს ვეუბნები და ვთხოვ, მარტო თქვენთან რამდენჯერ ველაპარაკებ, რომ ეს შეიცვალოს უნდა.
ჯარში უნდა იყოს არა ინჟინერებს და იმას გამოყავდეთ მენეჯერები იმ თბილისის სასწავლებლებში, იმიტომ რომ იმის რაღაცა იმის გენუა თუ ვენეციის ის არის რაღაცა იქ განათლების იმას რომ აი ესეთი უნდა იყოს ევროპაში. არაფერი შეგვეშალოთ დავით ერზაძეს. თავისი უნივერსიტეტი ჰქონდა გახსნილი და ბევრი რაღაცები ჰქონდა იქ და ნასწავლი და გაკეთებული. Და ჩვენთან გადაცემაში აქ ჩვენთან იყო ის და ამბობდა რომ იქ არაფერი ჩვენთვის სასარგებლო არ არის. Იქ უბრალოდ რამდენიმე უნივერსიტეტმა ევროპის მოითადვირეს, მოდი ეს პროგრამები ამაზე ჰქონდა ამ სპეციალობებზე, რომ ასეთი ამდენი საათი, საათობრივი თემატური და საგნობრივი გათვლები რომ გავაკეთოთ, რომ ერთნაირი იყოს, რომ ჩვენი თავსებადი იყოს ჩვენი დიპლომები. Ვერ გავიგე, მე ვერ გავიგე. Შენ კიდე მოასწავლო, მოამზადო ის რა ქვია, უმაღლესი განათლება ქონდეს შენს იმას, ოფიცერს იქ ვინც არის, და რატო შენ ასწავლე იმას, რომ განათლება ქონდეს? 73 უმაღლესი სასწავლებელია საქართველოში. 73. აქედან 17 არის სახელმწიფო. Სახელმწიფო უხდის პულს, მათ შორის აი ის უნივერსიტეტი, ის რა ქვია, ეროვნული აკადემია, რომელიც არის გორში. Იმასაც შენ უხდი პულს და გამოყავს ინჟინერი, რომელიც შენ ჯარში არ ჭირდება ეს ინჟინერი. Მოვიდეს ის ისწავლოს თავისი როგორც ჩვენთან იყო ეს სპეციალობით და მერე წავიდა. კი, გენერალ შუბლაძეს ჰქონდა გაკეთებული და ჩვენ ყველას ჰქონდა ბაიაძემ მონაწილეობდა, მე პირადად მონაწილეობდი შინ როგორი უნდა იყოს განათლება. ის საბჭოთა დროის თბილისის უმაღლესი საარტილერიო სასწავლებელი იქ რო გამოდიოდა 4 წელი შედიოდა სწავლობდა კურსანტი, პირველ წელს ქვემეხის მეთაური გამოდიოდა, მეორე წელს ოცეულის მეთაური გამოდიოდა, იმას სასწავლებდა მთელი ფუნქციას, მესამე წელს ბატარეის მეთაური და მეოთხე წელს იყო დივიზიონის შტაბის უფროსი და დივიზიონის მეთაური, ანუ ბატალიონის მეთაურის დონეზე განათლებული გამოდიოდა. Თუ შენ დავამთავრე, თუ შენ გინდა რომ ის ოცეულის დონეზე გამოდიოდეს, ამდენი ინსტიტუტი გაქვს. Როგორც იყო უწინ კათედრები, ოცეულის მეთაურები გამოდიოდნენ. Უფრო შემოკლებული დრო ჰქონდა ინტელექტის სავსე არის ის ახალგაზრდა სტუდენტები და ის ფაზი ფიზიკის ფაკულტეტი, მათემატიკის ფაკულტეტი, არტილერიის, სატრანსპორტო ფაკულტეტი, მაგარ ტანკისტების საზოგადოება და იმასაც. მოამზადე ბატონო, კი ბატონო, მაგრამ ჩვენ რატო არ გვისმენ? Ჩვენ აი ეს ფეროს ამბობ, ჩვენ დამსახურებული ოფიცრები, რომელსაც გამოიარეთ ეს ყველაფერი, ვიცით ეს ყველაფერი, ამათთან მიმართებაში რატო არის აი ასეთი ნეგატიური დამოკიდებულება? დასავლეთის ყველაფერი მისა. ბატონო, აი ზუსტად მიხვედით ახლა იმაზე. მოდი უფრო ნათელი რო გავხადოთ. აი მაგალითი მოვიყვანოთ. აა? მაგალითისთვის, როგორ არის ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელსაც ვისრაფიდა ის უნდა იყოს? როგორ არის თურქეთში? Და თქვენ კარგად ის არერთხელ გითხავთ, რომ თურქეთში რომელიც ნატოს ევრი ქვეყანა და გერმეზობელია და საკმაოდ დიდი და მრავალრიცხოვანი ჯარი ყავს, როგორ არის ისრაელში, როგორ არის გერმანიაში? Არა, მოდით ეს მაგალითი მოვიყვანოთ. ესეა, ესე ხო არ არის, ბატონო როგორ არის? თქვენ ხო ვიცით იქ როგორც არის? ამერიკის შეერთებულ შტატებში ასეა განლაგება იერარქია, როგორც ჩვენთან? ანუ ხო ბაზავთ ამერიკას, თუნდაც არაფერს ამბობ რუსეთზე და ამას რატო არ მოგეთყვით ახლა? მე მეტყვი, მაგრამ აი პირველი შეკითხვა, უფრო ნათელი რომ მოვფიქროთ. მაგალითისთვის, ამ ქვეყნებში ასეა? რატო ისე არ ვაკეთებ როგორც იქ არის? თუ ჩვენ ისინი გეუბნებია რომ ესე უნდა იყოს და ესეთ მოწყობა უნდა იყოს, მაშინ იყოს ესე? ესე ამერიკის შეერთებულ შტატებში? არ არის, სულაც არ არის მასე. ამერიკის შეერთებულ შტატებში, აი მაგალითად ჩვენ და კიბერუსაფრთხოების ფაკულტეტი, რომელიც გააკეთეს ეროვნულ აკადემიაში. კიბერუსაფრთხოების ფაკულტეტზე უნდა მუშაობდეს ჩვენი სპეციალური სამსახურები, რომლებიც არის მათემატიკის სკოლა არის, თქვათ, იმის ვეკუა. ვეკუა სკოლა არის. ფიზიკა ასე შემდეგ. კი, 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 კომაროვის სკოლა არის. ქუთაისში არის უძლიერესი სკოლა, ბათუმში არის ეს სკოლები. აი იქ როგორ საბჭოთა ისინი აკეთებდნენ. აი ასეთ სპეციალობებს უდებას ყველაზე ძლიერი. აი იქ მსმენელები იქიდან მოსწავლეები მიყავდა. 2 წელი ამზადებდნენ მაგათ და მიყავდა და მაგათთვის სპეციალურ ფაკულტეტს ქმნიდნენ. ეს იქნება თქვა ჯავახიშვილის უნივერსიტეტში, შეიძლება აკადემიაშიც იყოს, თქვა უშიშროების აკადემიაში. აი ასეთ ძალიან მაღალი ინტელექტის დონე ბავშვებს. მე პროფესორ მასწავლებლებს უბრალოდ ასეთვე და ის სამხედრო უსაფრთხოების სისტემა რაც უნდა იყოს, ანდა ასუ ვიქვი ავტომატიზირული სისტემა управления войсками. ის რაც უნდა იყოს, დახურული სისტემა, ხაზები რაც უნდა იყოს, ის ალგორითმები რაც უნდა გააკეთებული იყოს, ამათ გააკეთებინე და ესენი შემდეგ მოახმარე თელ ქვეყანას. ეკონომიკის სამინისტროს სოფლის მეორე ვისაც გინდა ყოველას, მაგრამ იქ ერთი სისტემით მომზადებული, ჩვენთან ყოველა თავთავისთვის ამზადებს. არავინ არის ის, მე შეიძლება ისე არ ვიცოდი კომპიუტერი, იმან ჩემზე კარგად იცოდეს, მაგრამ იმასთან რომ შეადარებ უსაფრთხოების სისტემასაც მის მუშაობს, ის არაფერი არა, ტელეფონისტია უბრალოდ.
Amitom, ეს sistema rare, și am o calibre bune. Ehlam, cu atât, nu romelii zgind de atac la magalitate, nu, dar uite, Germania. Germania, Israel, mai interesează. Chibaton, ai dat uite, Germania, da, Israel, zgând de atac, magaciori, scop, du-i iar. Hai, magalitate, Germania. Germania și Jariscațat, mitis, Jariscații Mihal, Jarșie, da, ei sunt Sahurops, Jarșie, Tshratue. Ai exitul rogadis, este că ofițerii vin să susțină cu artileria și sahurul. Ce special? Da, artileria și sahurul, da, se că ofițerii mă șahedero, a, cu scanatele bața, cu sisița, cu sornații, cu argatii, cu sepsul ăla, pizgurim omzadeba, e saris rogor, gitrat, rogor, cit, pizgurim omzadeba și romțimi, oriani, magrami cu artileria și hutosan, și am sahurul, da, midihar. Iski, gahi, ragațe. Rogor, sam sahi obozir, oba barem, de tot statul bașim nici om, tavaria magalicula. Anu, sam sahi oda. Dar în ce rizic, cu teoriul sa. Dar ce întrerum tavar sa ca tebe? Esco spetsnazi, are specialul danișul lui Bis. Cupebi s-a dat fizicul în uzat pe piruele. Ibato, mă scuze. Ah, artileria, i computer de vinzi, si, care ar trebui să arzi spitalul. Și am de gând să-i tuși mai ofițeri din acolo, sam. Ho, ai să gândi, ecuși tuși ce am de gând, ofițeri el la paragaba. Gindașen, gamohul de sergeant. Roș sergeanti gaste. Și s-a spus că minda sergeant. Este că așezamnian summit tweet cursebze. Da, ies saulops sergeantis funcție. Să ai răspuns de gaga tu sergeant. Am și am de gis mica 15 tweet. Prodam tare, s-am cursat 15 tweet. Mica ara 6 tweet saulop sergeantis cursebze. Da, și am de 15 tweet. Mica is sergeanta jarge. Cutme tvezi adre, mas jardan argamoușe. Argamoș de sano. Este gămatebuli, kide exitue. Ho, exitue, da, plus exitue, tormeti tue. Cutme tue, ozdașudi tue. Şemde, mas eu nebien. Şem gîn dar argamoșude. Ai, ca acolo pere dar argamoșude, tuat leidenanti. O ceuris metauris donă. Ce minte? Este își eu midis, cu că axaunian. Magram ozdașudi tue, sam sacuris rogava. Şemdek ise vakzamnian da is midis da ise 15 tve is stavlos ofitseris ima stavlos. Magram gamodis kholot ofitseri. Kholot ofitseri gamodis is rats unda itsodo. Şemdek dainişna ragats tavan, tvat 20-ulis metauri iqo, satsesle 20-ulis metauri, dainişna batareis metaura. Ise midis 10 tvian kursebze stavlos batareis metauris funktsiebs. Şemdek shabis upros ise midis, magram rodesats is xteba mayori, mas eunebian. Şen gin da gaagrzelo samsakhuri jarshi, amgam mit şen şegizlia mikhide vitse polkovnikamde da mere tsakhvide jaredan. Mara tu gin da gaagrzelo samsakhuri da gin da magalita daamtaro ragatsa generalul shtabis akademia დაამთავრო. Კიდე დაამთავრო უნივერსიტეტი აირჩიე. ყველაფერს სახელმწიფო გიხდის, ჯარი გიხდის ამისი პული. თუ შენ გინდა იქ ეწყობი და უნივერსიტეტში სწავლო. იცავ დისერტაციებს, თუ გინდა მეკითხა და ხოლმე გიხდის ინტელექტუალური და ფიზიკურად ყველაფერი ნაცოდნე, ნუ მისი კადრია, უკვე არის სახელმწიფო. კი, აი ხელშეკრულებას აწერ ხელს 10 წლამდე პირველი ოფიცრის წოდებიდან 5 წელი გადის რო შენ ისწავლე, ხო? Ყველა იმ ჯარისკაცთან დაწყებული და შემდეგ 5 წლის ხელშეკრულებას აწერო შენ იმსახურებ ჯარში, შემდეგ კიდე კიდე გიგრძელებენ ამას. ეს გერმანიაში. Როგორ არის და ჩვენ უკვე გავთვალეთ, ხო? ეს ესე იგი მაიორამდე. მაიორამდე მას არავინ მენეჯმენტს და იმას რა ქვია, არასავლის, მას ასავლენ მხოლოდ სამხედრო საქმეს, თავის საქმეს, არტილერიის საქმეს, რო ის გახდეს. Да, საკმაოდ დიდი ხნის ვადები. დივიზიონის 55 თვე. დივიზიონის მეტაურის იმაზე რა ქვია, დონის იმაზე სავლობს ის. Ეს 4 წელი როგორ ჩვენთანაა 20-ის მეტაური გამოდიოდა ლეიტენანტი 4 წელი სწავლო. იქაც 4 წელი სწავლო. ამაზე რომ გამოხვიდე ლეიტენანტი. ხო გესმით როგორ ისა? გერმანია იმაში ისრაელში როგორ არის? ისრაელში სუბტა არის საბჭოთა კავშირში იყო სუბტა გერმანული სისტემა. Ის ამერიკელებმა და დასავლეთთან რადგან გერმანია შეიძლება ძლიერი იყოს და ასე გამოიყვანა და შეასუსტეს ეს ყველაფერი, მაგრამ საბჭოთა კავშირში თუმცა მოპარეს ბევრი რამ გერმანელებს? მოპარეს, მაგრამ თვითონ გერმანიის სისტემა შეასუსტეს, ხო? საბჭოთა კავშირში გერმანული სისტემა მობილიზაციის ყველაფერი ერთ-ერთი საუკეთესოა, სოფლიო ჟატო შეცვლიდა. არის. ისრაელს ზუსტად ის აქ რა საბჭოთა კავშირს ჰქონდა. აბსოლუტურად, თავიდან ბოლომდე. ჯარში სამსახური ქალებისთვის და კაცებისთვის ორთავე მიდიან ჯარში, გაწვევა არ არის იქ სტუდენტი ხარ, გარდა ჯამთველობის, ჯამთველობა თუ არ გიწოვს. სამაგდებულო მოკლედ. ხო,
ყველა მიდის, ქალი ორი წელი მსახურობს, ის რა ქვია, ჯარისკაცი სამსახურობს სამი წელი. Tu is, magalitas studenti iqo an svagan iqo stavlobda da 27 წლამდე ჯარში გაწვევა მოუწია ისწავლოს თქვა რუსეთში, იქიდან ჩავიდა ისრაელში საცხოვრებლად და 27 წელი ჯარ არ ქონდა შესრულებული, მიყავთ ის ჯარში და თუ ის ოფიცერია და ის დიპლომი შენარჩუნებულია, მას ენიჭება ოფიცრის წოდება, გადის კურსებს. Და ზუსტად ისევე როგორც გერმანიაში, აი რამდენიმე წელი იმსახურა, გინდა წახვიდეთ წინ, მიიღო განათლება, მი დაეუფლო რაღაცა ცოდნას, სამხედრო ცოდნას. Ამ ცოდნის საშუალებას ყველაფერს გაძლევა. Ამიტომაც არის, რომ პროფესიული მომზადება უპირველეს ყოვლისა დგას იქ. Პროფესიული, რა პროფესიას ემზახურები. Ხო არ შეიძლება შენ ძღოლის კურსებზე წახვიდე და შენ გასწავლონ მარტო იმის რა ქვია, დვიგადელ ნუტრინოს გარანია და всё ამით დამთავრდა ყველაფერი. Და შენ ხო ვერ გამოხვალ იქ? ბატონო გურამ, ჩვენ აი ბოლო გადაცემი ამ ნაწილში შეჯამბისთვის, ამას მინდა ერთი რამ დაურთო. Ჩვენ ახლა ეს ყველაფერი ხო მიმოვიხილეთ და ვთქვით როგორ არის. Ехла моди вткват, машин расрисავს თავზე მოხოვული პროპაგანდა, ეგრეთ წოდებული ეს ლიბერალური მხრის, იგივე თქვენ ახსენეთ, აი ევროპა, იგი ამერიკის შეერთებულ შტატებს. Კიდევ ერთხელ მინდა კარგად დაიგოს სამომავლო მაყურებელმა და მავარმა. Ჩვენ არავით არ შემთხვევაში, ხანდახარ ვამბობ ხოლმე რომ როცა ვინმე რამე სიტყვის მერაბ ჭიქაშვილზე, ხო, ევროპასთან დაკავშირებით, მე ნახევარი, ჩემ მეორე სამშობლოთ ვამბობ რომ არის გერმანია და ჩემი ოჯახის ნახევარი იცხოვრება. მაგრამ პირიქით, მე ვამბობ იმისთვის რომ რაც მისაღები არ არის ქართველისთვის, შენი ტრადიციისთვის, კულტურისთვის, იმიდენტობას და იდენტობისთვის რატომ უნდა მოგახვიოს თავზე, მაგრამ მოდი აი ისევ ჯარის აკლისე დავწერ. მაშინ რატომ მახვევენ თავს იმას, რამაც არ გაამართლა ამერიკის პოლიტიკამ, იგივე თალიბანის ავღანეთში რაც მოხდა, რაც არ გაამართლა იგივე რაც იყო და როგორც ხდებოდა, კაცო, კიდევ ერთხელ ვამბობ, ევროპის ფაქტიურად ინგლისელებმაც ადეს არ გამოუვიდათ, ამერიკელებმაც ადეს, რუსებმაც ადეს არ გამოუვიდათ, მაგრამ აი ამ ფოზე რატო გვახოვებენ ჩვენ იმას, რაც ვერასაც ვერ ვიხედავთ, არც პრაგმატულია, არც ახლოს არის ჩვენთან და ჩვენ უნდა ამაზე ვიხატაკოთ ხმამაღლა და საქმე საქმეზე რომ მიდგება, ბატონო გურამ, ომშიც არ გეხმარებია, მაშინ მითხარით მაგალითი, როდის დაგვეხმარენ, როცა ქონდა ომი და აი ბოლო ომი იყო, აგვისტოს ომი იყო, მაშინ მითხარით ეს პროპაგანდა, ეგრეთ წოდებული, ხო? რატომ არის ესა და რატომ აი ეს და მაინც, ესე იგი, თუ ამას არ ემსახურები, ესე ყველაფერ დამთავრდა. თქვენ ხართ ადამიანი, ვინც ამას შეკითხავს, გისვავთ პირველიდან კადრები ჩვენ ანახი ვაგ და ვანახეთ ჩვენ მაშინ კადრებ, როცა პირველად ნატოს საკითხი და ზოგადად ამერიკასთან პარტნიორობის საკითხზე ჩაბზანებული იყავით იქ, მაშინ ცოცხალი იყო ბატონი გენერალ შალიკაშვილი, ხო? ხვარცდები, მაშინ დელი თავდაცვის მინისტრი ამერიკის პრეზიდენტი ასე შემდეგ და თქვენ შეხვდით. პირველი კომიტეტები რო იქნებოდა თქვენ ხართ მონაწილე. მითხარით, თქვენი გადმოსახედიდან რატომ არის დღეს ეს ეხლა უკვე ეს არაპოპულარული ამაზე ლაპარაკი და ამ შემთხვევაში მაშინ რატო გვახოვებენ დღემდე? დღემდე თავს ამ ეგრეთ წოდებულ პროპაგანდას. ჩვენ ხომ ნახეთ უკვე ცოცხალი მაგალითი, რაც მოხდა ავღანეთში. ბოდიშებიც მოხდით გავიდა ბაიდენი და ბოლოთითრონავს თალიბანს თხოვდნენ, რომ ბოლოთითრონავს გაგვაყვანეთო და დაიხოცა იმ მშვიდობიანი მოქალაქეები. აი ეს შეჯამებისთვის. ესეც კარგია, მომწონს დღეს რაღაც ისეთი კითხვები არის, რომელიც საზოგადოებას აინტერესებს. ხო, საზოგადოება მაშინ ჩვენ არ ყავთ, მაშინ მეორე მხრიდან გისვათ მაშინ ამ კითხვას. Არა, არა, კარგია. რატომ ვართ მაშინ ამ მდგომარეობაში? აი 8 წუთი გაქვს უფთას გასა. აი აი ნახეთ, ჩვენ გვეუბნებია რომ ჩვენთან თავდაცვის მინისტრი, ყველაფერი სამოქალაქო პირები იყო, სამოქალაქო კონტროლის შეარაღებულ ძალებს და ჯარი გადაიყვანეს მეექვსე ეშელონზე, როგორც მე ვთქვი, იმიტომ გენშტაბია მთავარი ჯარში. არც მინისტრი, არც თავდაცვის ძალების მეთაური, არავინ, არც უმაღლესი მთავარ სარდალი და არც პრემიერ-მინისტრი. მთავარი არის გენერალური შტაბი. ის აწარმოებს ბრძოლებს და ის მქნის იმ პირობებს, რომ თავდაცვითი ბრძოლა როგორც ამერიკაში ჩვენთან ახლოს ეს ამერიკას არც ერთი თავდაცვითი ბრძოლა დაწყებული 1945 წლიდან არ მოუგია. აი რომ თავდაცვაში იყო და ვიღაცა დაესხა თავს და იმას ესე კონჩეტევებით გადავიდა და დაამარცხა ისინი. ყველა ომს თვითონ იწყებდა, იქ იმარჯვებდა და შემდეგ ვერც ერთი პლაცდარმი ვერსად ვერ შეინარჩუნა. ინდონეზიაში იყო და ფილიპინებზე იყო და ყველაფერი გაასწორეს მიწაზე. ხო, გახსოვთ რაც იყო, არა, ყველა. ვიეტნამში იყო და ზუსტად შევიდა რაღაცები, თვითონ წინსვლა ჰქონდათ მთელი ის გადაბომბეს, ისინი გაასწორეს მიწაზე. იუგოსლავიაში შევიდეს, 15000 კობალტის ბომბი ჩამოყარეს იმაზე ბელგრადზე.
15 დღესაც ყოველი მეოთხე ბავშვი ონკოლოგიურ დაავადებით იბადება იქ. ერა. წამოვიდა თვითონ მილოშევიჩი გააგის ტრიბუნალში დასვეს და მოკლედ რა არ გაუკეთეს და ადვოკატი არ აიყვანა. Da, titon, ăla, mas mogu, șemdec, rog, nahas, rog, verugebi, da, mogles, ești. Da, șemdec, veraperi, verga, da, ugete, ziseti, da, ca amartle, stroi, turm, Miloševiči, da, sađeri, da, isar copile, da, martale, gogola, perše. Ai, ce e, la paragop, timaze, ratom, čven, magalita, čven, cartul džari, ce ne blubaši, rasta, zisi, nihal, zgut, gobe, ăla, ima, ze, ce amodian, ben, hođer, si, generele, bisi, da, ăla, ambosra, oča, sunt cargat, agate, trasu, agate, cargat, ro, čven, Vaxalit America și Ertebul Stateptan, Ertat, im s-a pșut după operația și ce ani mașii? Erași, Ucavet, Kosovo și Ucavet, Ert Siria și Arcopil, Artura, Afganistan și Ucavet, ce ani Vigebdis, Mali și Ucavet. Ai, es monatele oba, sada ce ani Vigebdis, holodam, holod, im contingent și sada tragasas vița, obiect. Ertsertit, tardat și tip zola, erași, ai mașii, Afganistan, ai gohogo la pere, dai sorame. Cam o aguntrușesc să mă uit aici, dar dați-vă tip dole bici atare barșe uzlia. Iis rodesat, era și magalitat, azi tot hmet, Americul tutrina uze, da, colații tutrina uze. Erti tutrina uze armodio da imi strakuia, era uze. Ca azi tu răzmi tase. Ori trilioni dolari. Afganeci, ori întâlni s-a miată de trilioni. S-a masi atasi ani jari și ea iară. Tehnica dată la bune. Epsi atasi iară e dautor, teli tehnica. Este că ciorni iastre, prapera cartulă. Șavi cori. Cori. Șavi cori, este vetpreni. Romelii țară, spune la zi ahale. Da, tu irat lirat. Spune la zi ahale. Teli, soplios, coacnep și rațari, americii zgardă, gata, nili. 85% icară. Deci, zule buli, nu e gaia, puce biet, gaia e sărbătoare. Samus da, tecusmeti, ata si mancana, samus da, tecusmeti, ata si roas ragața. Mancana, acolo n-ai rit, a, vezi, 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 Congresmenii ar fi în senatorii. Senatorii ar fi în sacanul de bloi siniare. Congresmenii ar fi în majoritatea deputaților. Ce am usul cu ala stat de bita, nisin. Da, ce am uite. Hven ar ce ne bisi în ce am uite, mi diem tarobas în laparago, ce am uite tarobas dau acum drași. Romi se tarobam dați rău, serti angari și rom. E un procent de bi. Nasmus rauba smises, ima smises, imi trebuie să spală pe umbrau lui Sobamati, nasmus rauba smum hlebi arian. Ma gram tarobas să se unebe. Ghinda și morci am imași. Dar nu știu cum arată botul. Ce e patriot italian, ce e tot la paragiarmici, ce e tot patriot, ce e var. Ce am uite, să am Lavrovi, Ganska de Vazga, Akateb, da, Moscova și Sakatul Haristan, ce e tot, ce e tot, da, uite, tot, Kvinda, ce e tot la perioada. Gasul e are, goerci s-a atit, da, Kel Dengan Magaikata, Magaikata, Gaikata, Ganska de Vazga. Gaagata rom araiuta shemtkhova sanam ar daabrunebs u territoriebs sanamo deokupatsias ar gaagatebs u sanamo territorial ragats ad bevri ragatsebis sanam amas ar gaagatebs akhlosats ar mikhivdeto tu qualaferi es gamayoroba daizgo qual opozitsiurma partia romelis quri chetrebulebi arian ik qual iman rakvia ოცნება ხოცნება მასე თქვა ორივე მხარემ ასე იგი რას ლაპარაკობთ რუსეთთან არაფერი ხო მაგრამ ამ დროს საზოგადოებრივი აზრი 70%-ზე მეტი რომელიც ნატოს წინააღმდეგია და 77% რომელიც რუსეთთან დიალოგის მომხრეა და შენ ამბობ არაოდ ესენი ეს ისინი ვინ ჩამოვიდნენ აირაი NDI-ს და იმის ისინი ჩამოიტანეს ეს ინსტიტუტები მაკეინის ინსტიტუტი და ასე აირაი და NDI-ს ისე დემოკრატიული პარტიისა და რესპუბლიკური პარტიის ისინი ეს ინსტიტუტებია, რომლებიც მოდიან ყველა ქვეყანაში ითხრიან, ამბობენ, შემდეგ ამას ყველაფერს კონგრესმენებს და იმას რა ქვია სენატორებს აძლევენ, ისინი ჩამოდიან და აი საქართველოს ნდობის ჯგუფი, სამეგობრო ჯგუფი და ისინი ამას ალაგებენ. ეხლაც ისინი ჩამოვიდნენ, რომ ეს დაალაგონ. Მე რაღაცა მაგათი არ მჯერა. Იმიტომ მე საერთოდ ამერიკის პოლიტიკის საქართველოს მიმართ მათ არ მჯერა, იმიტომ რომ ამჯერა რომ ის ყველაფერი რაც მათ ქვეს არაფერი არ გააკეთეს. ის ამერიკა რომელიც იყო, მაგალითად სანამ შალიკაშვილი იყო და სანამ კლინტონის დროინდელი სანამ იყო, ის ამერიკა სულ სხვა არის. Sus, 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 Samțuharul. Didi malo, batonu gura, ce veni dura, am uit ora, da. Polos mi de aseti, ragați, davam tor, ai ședare, ba, mă uit cu ai cuat, meram ce cașuili,
generalul internet Guram Nicolaișule. Tavi se gamostele bine, răsăs la paracops cargi. Ce ai tot cuat stebi, da? Arag maginda tu arai, rusebze mai sunt dat cuat roe sare da este. S-a dat să mă tavari, ce ai tavari problema, da, amuțana, ga da sa-ți cuat iarăși, ce ai nicu ecnevs, cam tilia neba, abhazetis da. Da, halhis, da, bruneba, da, ce ai abhaz da o zimepta, isev tanat schaurab. Am is probleme, mă goare, ba, și pe dacă o telem să plec. Am probleme, mă goare, bis gasa, e bideus, ruseci, pirdape. Ginda ar ginda pirdape. Vis, nu, sota, odrauna, kithia, da, vis, sa informații, sa șo, sodo, mau, znaha, te hapha, za cira, tema. Rusepta, namaze, lapara, ki še izleba, aravina, nu, suhalo, da, gibrus. Magram, roca lapara, ki mi zove rusepta. Mașin, tko je tu su ambo? Tko je ni sanatra, ai magata, merkeri, hoșe, hoi, drazeta, nahet, rogori terminologia, merker sa da putins. Baidenis, ce hodris mere, gamodis, da pita pila paracops rom, rogori terminologia, autrom, dialogi, rusetan auzilebelia. Eha, ce hodris mere, gamodis, da pita pila paracops rom, rogori terminologia, autrom, dialogi, rusetan auzilebelia. Eha, ce hodris mere, gamodis, da pita pila paracops rom, rogori terminologia, autrom, dialogi, rusetan auzilebelia. Eha, diplomatia romaze ce gurie la paraki ceveni cu ehnis interese bidan gaum dinare. Me merab ce cașuli gem și tobi, da, batoni guram Nicolae Șuli, huceabat scholo și tobi, sore daha legada cemit, Gheorghi Lomia stanța, așa ce zleba da sot, beuricit hua urisa, tizgama lobașta mihot și să vam si pasuhebi. Tidima lobașta argazandă, bote, telodet, n-am duile am bebit scheba, s-a interesat informații.